Გამარჯობათ, მეგობრებო. რასაც არ უნდა ვქსოვდეთ, ჩვენ გვჭირდება რეზინა. რეზინა რომ მოვქსოვოთ, უნდა დავიწყოთ საიდანაც რაღაცით, ხო? ახლა აი ეს ვიდეო ჩაწერილი მაქვს, ბევრმა იცის ასეთი დაწყება, ახლა რასაც ვაკეთებ, მაგრამ იმ ორმაგი რეზინასი არ იყოს, შეიძლება რა ვიცი, სად არის ჩაწერილი და ვერ იპოვოთ, ამიტომ აი ასე. აი ასე. აქედან გამოხვალთ, გაიყვანთ თვალს. აქედან გახვალთ, გამოიყვანთ თვალს. აქედან გამოხვალთ, გაიყვანთ იქეთ თვალს. აქედან გახვალთ, გამოიყვანთ აქეთ თვალს. ბევრს ეცოდინება ახლა, ხშირად ვიყენებ მე პირადად ამას. თითქმის ასევე წყებ, რასაც ვქსოვ ხო. არის რომ შეიძლება ასეთი დაწყება არ გამოგადგეს, სხვანაირი დაგჭირდეს. მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ეს ყველაზე კარგია. დასაწყისი მერე ის ძაფი არ იჭიმება და ცუდად არ ჩანს და არ დგება, არ ჩერდება რაღაცა უშუალოდ. აი აქედან გაიყვანთ, გამოიყვანთ თვალს, აქედან გამოხვალ, გაიყვანთ. აი ასე. ამის შემდეგ ახლა ვიწყებთ ქსოვას. პირველ თვალს აუცილებლად ამოვიყვანთ, იმიტომ რომ ეს დასაწყისი აგერდა გჭირდება. აი აქ ჩანს ახლა, როცა ასე იწყებთ, ჩანს წაღმა თვალი და ამოიყვანთ წაღმა. თუნდაც არ ჩანდეს და ვერ გაერკვიოთ, ერთი თვალი ამოიყვანეთ წაღმა. შემდეგი თვალი არ ამოიყვანოთ, გადაიყვანეთ და ძაფი აქეთ დატოვეთ. შემდეგი თვალი მოქსოვეთ წაღმა. შემდეგი თვალი გადაიყვანეთ, ძაფი აქეთ დატოვეთ, არ მოქსოვოთ. შემდეგ მოქსოვეთ ერთი თვალი. შემდეგ ეს თვალი არ მოქსოვოთ, გადაიყვანეთ ძაფი აქეთ მხარეს დატოვეთ. ეს არის ორმაგი რეზინას დასაწყისი. როგორც იქსოვება ორმაგი რეზინა, ზუსტად ისე ვიწყებთ აქ. ამ თვალს არ ქსოვ გადამყას ძაფი შიგნით, ამ თვალს ქსოვ წაღმა. ეს გადამყავს არ ქსოვ ძაფი აქეთ. ეს თვალი წაღმა მოვქსოვოთ. ერთ თვალს ქსოვთ წაღმა, შემდეგი თვალი გადავყვას ძაფს ვტოვებთ შიგნით. შემოვტრიალდით. პირველი თვალი გადავიყვანეთ, არ ქსოვთ. ეს წაღმა თვალია, ვქსოვთ. ეხლა უკვე ახლა კარგად ჩანს უკვე წაღმა და უკუღმა. ეს უკუღმა თვალია, გადამყავს ძაფს შიგნით ვტოვებ, არ ვქსოვ. წაღმა თვალს ვქსოვ, უკუღმა თვალი გადამყავს, არ ვქსოვ, ძაფს შიგნით ვტოვებ, ორმაგ რეზინას ვქსოვ. ერთ თვალს ვქსოვ წაღმა თვალს, მეორე თვალი უკუღმა გადამყავს, ძაფს შიგით ვტოვებ, არ ვქსოვ. ვქსოვ ჩვეულებრივ ორმაგ რეზინას. წაღმა თვალს ვქსოვთ, უკუღმა თვალი არ ვქსოვთ, გადაყვას ძაფი შიგნიდან, აქეთ მხარეს ვტოვებთ, ჩვენ მხარეს. აი ეს. პირველი თვალი გადაყვავს, არ ვქსოვთ. წაღმა თვალს ვქსოვ,
Ուղղմա թվալի կադամ կավս արկսով ձապստոր ակետ շիգնիտ պխարս։ Ձաղմա թվարս կսով, ուղղմա թվալի կադամ կավս ձապստով ակետ պխարս, արկսով ամթարս։ Շեմովդ ռիալդիտ պիրվել թվալս արգսոտ, ծաղմա թվալս գսով, ուգողմա թվալի կադամ կավս իսև արգսով, ծապստոյպ շիգիտ խարս։ Վգսով ծաղմա թվլևս, Ուկ ուղմատուլևի կատակուաս արգսոտ ձապստով էպտ շիգնիտ խարեսակիտ։ Ախլը դահագորդիտ, չույնք ճերտեպա սամի ռիգի ունդամով գսովոտ ակետա ձիկիտած։ Երդի օրի սամի Երդի օրի սամի, մով գսով էտ սամի ռիգի սակմարիսիա, եկսի ռիգի գջիրտեպա սուլ ախլա ամստիլի տասերոգ գսոտ որմա գրեզինաս խոտ ասացղիսի, թլիանադունդա մով գսով էտ եկսի ռիգի ռոս սամի ռիգի ակետիխո Ձաղմասած գսով ու գողմասած, չէ ուլեբրիվ գսով ռեզինաս ախլ, առապերս աղար տովև, գսով ձաղմասած թալսած ու գողմատալսած թավիս ադգիլաս սավացարս, էրդի ձաղմա, էրդի ու գողմավ գսով թուգև, աղար տովև, գջիրդը բոդամ խոլոտ Սամի ռիգի ունդա մոգ է գսովը Սամի ակետ, Սամի իկետ խարես, մեոր եմ խարեսրով, շեմտեք ունդա դավտովոտ դա մով գսովոտ չէ ուլևրիվի ծաղմադա ու կողմա թուլևի էրդուտրով։ Սոտ չէ ուլեպրիվա ծաղմա դա ու կողմա, էրդի ծաղմա, էրդի ու կողմա։ Միվիղետ չէ ուլեբրվի ռեզինա, այս էթի սախիտ,
და არ აქვს ის სხვა შემთხვევაში რო ვიწყებთ აი. აი ასე რო ვიწყებთ აი. აი ასეთი დასაწყისით როცა ვიწყებთ ქსოვას. აი ეს ნაპირის ძაფი აქ იჭიმება შემდეგ და ძალიან ცუდად ჩანს ბოლო რეზინის ბოლო დასაწყისი. აი ამას არანაირი ხარვეზი არ აქვს. ძალიან კარგი რეზინა. ახლა კიდევ ერთი. ახლა ამას გადავიყვან მე აქ შხირზე. ასეთი რეზინათი ნებისმიერის დაწყება შეგიძლიათ, რასაც არ უნდა გვსოვდეთ. და შეგიძლიათ ამ რეზინათი მოგვსოვოთ, როცა იწყებთ რეგლანით საყელვები ჯემპრის ჟაკეტის. ძალიან ლამაზად და კარგად ჩდება ნაქსოვში და ძალიან კარგი. აი ეს ასეთი. ახლა ნახოთ კიდე როგორ შეიძლება რეზინა მოგვსოვოთ დასაწყისი. ანუ 2 3 4 5 6 7 8 9 10. 10. საკმარისია. 11, 12. კარგი, ასე იყოს. ახლა ავიღე დასაწყისში მე 12 თვალი. აი ასე. ეს გადავიყვანე, ხო? ჩვეულებრივად გადავიყვანე, არ მოვქსოვ. დასაწყისია პირველი თვალი. შემდეგ თვალს აი აქედან გამოვიყვან. შემდეგ თვალს მოვქსოვ წაღმა ჩვეულებრივ. შემდეგი თვალი აი აქედან გამოვიყვან. შემდეგ თვალს აქედან მოვქსოვ ჩვეულებრივ. ისევ აქედან გამოვიყვან. აქ მოვქსოვ ისევ შემდეგს. ისევ აქედან გამოვიყვან ერთ თვალს, შემდეგს აქედან მოვქსოვ. ერთს აქედან გამოვიყვან, ისევ ერთს აქედან მოვქსოვ. აი აქ ქვემოდან გავდივარ და გამომყავს, ხო? სხვას არაფერს არ ვაკეთებ. შემდეგს ვქსოვ აქედან. აი ასე. ახლა აქედან მოვქსოვ. ისევ აქედან გამოვიყვან, ისევ აქედან მოვქსოვ. ერთი აქედან, ერთი აქედან. ეს გამომყავს და აქ ვტოვებ ჩხირზე, ჩვეულებრივ აქ ჩხირზე, რომელიც მაქვს, წაღმა ვქსოვ. და ესაც ბოლო თვალი. შემოვტრიალდებით და ვიწყებთ ქსოვას. ეს პირველი თვალია. უკუღმა მოვქსო, წაღმა მოვქსო. ჩვეულებრივ მოვქსო ახლა წაღმას და უკუღმას, მაგრამ იქიდან გამოყვანილი აი რო ამოვიყვანე, ქვემოდან რო ამოვახვიე თვალი და ამოვიყვანე, ის აქეთ წაღმა ჩანს, ამიტომ აქედან უკუღმა გამოვიყვან, რომ შემდეგ არ ცუდად არ გამოვიდეს წაღმაზე უკუღმა, უკუღმაზე წაღმა და არ გამოჩნდეს ცუდად, ხო? ამიტომ აი ეს ამოხვეული ქვემოდან თვალი აქედან ასე უკუღმა გამოიყვან, რომ იქიდან წაღმა გამოვიდეს კარგად.
Samagiro des roksovdi es akedan tsaghma ayak. Tsaghma mokso. Ay tu mixtit shekhedet is amokhveuli tvali ay akedan aset chans. Ესე ამ თვალზე მე წაღმა უნდა მოვქსოვო, ხო, ისე ვასე რო ლამაზად გამოვიდეს და კარგად იყოს. ამიტომ აქედან უკუღმა მოვქსოვ იმ თვალს. ამ თვალს წაღმა მოვქსოვ. ერთი წაღმა, ერთი უკუღმა. იმედია სწორად ვქსოვ, ხო? აი ასე. მოგვსოთ ერთი წაღმა, ერთი უკუღმა. ახლა რაც გიქნებათ წაღმა და უკუღმა, რომელიც იქნება, ისე მოგსოვთ. წაღმას წაღმა მოგსოვთ, უკუღმას უკუღმა მოგსოვთ. რაღაცა შემეშალა. აი აქ ორი წაღმა ერთად გამეკეთებია. ეს წაღმა, ეს უკუღმა. იქსოვება ერთი წაღმა და ერთი უკუღმა. მოგვსოვთ ჩვეულებრივად რეზინას. ნაპირის თვალი, ნაპირის თვალია. აი ასე. უკუღმა, უკუღმა, წაღმა, წაღმა. ჩვენ ქსოვათ, დავიწყეთ, ქსოვა არა. დავიწყეთ, თვლები ავიღეთ 12, ხო? ხო, 12 თვალი ავიღეთ. ახლა დავთვალოთ რამდენი თვალი გვაქვს. როცა ამოვიყვანეთ თვლები, ჩვენ გადავახვიეთ და დაგვემატა. ამიტომ 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9, 10. 11, 12, 13, 14, 15, 16, 17, 18, 19, 20, 21, 22, 23 თვალი გვაქვს ახლა. 12 თვალით დავიწყეთ, ხო? ამიტომ როცა გადაწყვიტავთ, რომ დაწყება ასე აიღოთ თვლები და ასეთი რეზინა მოგსოვოთ, რამდენი თვალიც დაგჭირდებათ, აუცილებლად იმის ნახევარი უნდა აიღოთ ჭყირზე. სულ თავიდან დასაწყის, შემდეგ ყოველი თვალის შემდეგ გადაახვევთ და ამოიყვანთ თვალს, გადაახვევთ და ამოიყვანთ თვალს და გამოგივათ ორმაგი თვლები და იმდენი, რამდენიც დაგჭირდებათ. გაითვალისწინოთ, რომ ნახევარი უნდა აიღოთ თავიდან ჩხირზე და შემდეგ გაორმაგდება. ახლა 40 თვალს რო აიღებ ჩხირზე თავიდან და დაიწყებ ქსოვას და ამოახვევ ქვემოდან, ხო, როგორც გავაკეთეთ, გამოგივა 79, 80 თვალი. ამიტომ რამდენი თვალიც უნდა მოგსოვოთ რეზინა, იმის ნახევარი აიღეთ სულ თავიდან.
Այս չեմի շեցտոմ այդ թորին ախերա, կարգատ կամոչ ընդավուկ է, ամիտոտ ձալիան ուրատղեմը թունդակ սովոտրը շեցտոմ էվի արդար չես, մեր իս սակամահոտ չանց, դա աղար մոգծոն սադամի ես իսա զեմոդանարի նակ սովզ է չանցրոր ա� Այս երդի թիքից սատղացը դամր չէ ասեր չանց, համաս հակ կամով եղան։ Այս։ Հայրակավակ էտ է թախլա չու է։ Ես արի այի ասետի դասացգիսի։ Վիսաց մոգծ ունդտակ ինդատրով ռեզին ասետի դասացգիսի թմոգսովոտ, ասե իկսով է բա ես, այի ասի։ Ես այի ասետի է։ Մարա ձալի ենք արգի է որիվ է։ Ար արիս սխանայիրադրովից գղթտա ակ ձապիրու ադաչի մուլի դա գադապսկունիլի, գադանասկուլ թուլեպշի։ Ծարմատ էպևիկ արգատ պրծանդե ոտետ։